ეს სახლი ქირავდება და ღირებულება $4,000. მდებარეობს ტაბახმელაში და სახლის საერთო ფართობი 350 კვადრატული მეტრია. დეტალური ინფორმაციისათვის დაუკავშირდით დამკვეთს. რაც შეეხება ზონა 38-ის სერვისს. ზონა 38 არის სარეკლამო სტუდია, რომელიც გთავაზობთ უძრავიქონების ფოტო-ვიდეო გადაღებას და რეკლამას სოციალურ ქსელში. გადასაღებად მოგვწერეთ ან დაგვირეკეთ, ხოლო სხვა ობიექტების დასათვალიერებლად გამოიწერეთ ზონა 38-ის არხი.